საწავიდეთ. დაბრუნდით რა თქმა უნდა, გუნდა პერსპექტივა და საინტერესოს უერთთან ერთად და საინტერესოს თებით. და ვინც ჯერ არ იცით სახელმწიფო ღმერთის სადმა გაერთოთ, დაღონისძიებებს შეგიძლიათ დაესწროთ ჩვენს დედაქალაქს, უბრალოდ ამიტომ მოვიწვიეთ დღეს ჩვენი სტუმრები, აღარ დავაყოვნებთ ტარგეტ გენცმაც. საქართველოს კულტურისა და ძეგლთაცვის მინისტრის მოადგილე ბატონ ბადრი ბაგრატიონ გრუზინსკი, თბილისის კულტურული ღონისძიებების ცენტრის ხელმძღვანელი ნეკასების კვარაძე და ალტერვიჟენ ჯგუფის წარმომადგენელი დათო ცინცაძე. მადლობა რომ მოხვედით და რა იგეგმება ჩვენს დედაქალაქში? ან პირველი ღონისძიებიდან დავიწყოთ, მოდი და მივყვეთ შემდეგ 31 დეკემბრამდე. პირველი ღონისძიება ჯერ კიდევ 15-ში გაიხსნა სამინისტროსთან ერთობლივად, ჩვენ გავაკეთეთ თანამედროვე ქართული გამოყენებით ხელოვნების ძალიან საინტერესო გამოფენა, რომელიც დღემდე მიმდინარეობს ქარვასლაში, 23 წლამდე გაგრძელდება და ყველა მსურველს შეუძლია დაათვალიეროს გეტყვით აქვე რომ შემოსული თანხა მოხმარდება სხვადასხვა ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც დახმარება ჭირდება, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს. გარდა ამისა, ვემზადებით 25 რიცხვისთვის, როდესაც აინთება ცენტრალური ნაძვისხე. ამჯერად სამინისტროს აქვს ძალიან საინტერესო სიურპრიზები, რომელზეც ბატონი ბადრი ალბათ თავად გვიამბობს. სწორედ 25-ში გამოჩნდება თოვლის ბაბუა და სანტა კლაუსი, რომლებიც ბინას დაიდებენ თაწმინდის პარკში და 7 იანვრამდე, დიახ, 7 იანვრამდე იქ გამასპინძლდებიან პატარებს საჩუქრებით. ასევე ჩვენი სამსახური იზრუნებს იმაზე, რომ სხვადასხვა ღონისძიებებზე მოხერხდეს სხვადასხვა მრავალშვილიანი სოციალურად დაუცველი ოჯახებისა და დევნილების დასწრება, მათთვის სპეციალურად იგეგმება რამდენიმე საახალწლო ღონისძიება და ცხადია ვემზადებით ასევე გალა კონცერტისათვის, რომელიც 31-ში. მაშინ ბატონ ბადრი, იქნებ გაგვიმხილოს რა სიურპრიზებზე საუბარი, იმიტომ რომ ნუ ნაძვისხის ანთებას ისედაც ელოდება ბევრი პატარა და ალბათ იქ მოიწვეს თავს ბევრი ხალხი. დიდიც. ჩვენ გვინდოდა წელს უფრო მასშტაბური ყოფილიყო, ესე იგი არა მარტო თბილისის მასშტაბით შემოფარგულიყავით, არამედ რეგიონების და ესე გადავწყვეტეთ 64 რეგიონში, ესე იგი ჩავლენ თოვლის ბაბუები და ჩაიტანენ საჩუქრებს ბავშვებისთვის. დიდი მადლობა მინდა მოუხადო რეგიონის მუნიციპალიტეტებს, რომლებიც ეს ქვეყნში დაგვიდგნენ. დეტალებზე აღარ ვილაპარაკებ, რამდენი თოვლის ბაბუა იქნება მაგას ნახავენ 25-ში. აბსოლუტურად საქართველოს 64-ე რეგიონში ჩავლენ და იქ იქნება პატარა კონცერტი, უკვე დაახვედრებენ თოვლის ბაბუას ამ კონცერტს, ბავშვები მიესალმებიან და საჩუქრებს ჩაუტანს. მთელი საქართველოს მასშტაბით მოხდება ეს ყველაფერი. და 30 მაგის გარდა კიდე გვაქვს ესე იგი ღონისძიებები დაგეგმილი. კერძოდ 27-დან პირველის ჩათვლით ესეთი წარმოდგენა ყინულის დედოფალი თუ არ ვცდები, ესე ქვია, დია სპორტის სასახლეში, მართლა საოცარი არის სანახაობა ელი. ბილეთები მაქვს უკვე. გაქვთ და ჩვენ 6000 ბავშვისთვის გვაქვს ბილეთები, უკვე ვარიგებთ, ესე იგი ესენი არიან იძულებით გადაადგილებულებისთვის, ნაშეზღუდულებისთვის და ასე შემდეგ, სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის. მაგას 6000 ბილეთი ნაწილდება 29-ზე და 30-ზე. ორდღე გამოვიდა ხმარო, ძალიან საინტერესო გამოდისო და ძალიან განსხვავებულია ლაზერ შოუა და გრაფიკული სანახაობა, მართლაც რომ სიახლე იქნება ერთისმრივ სახალხო ღონისძიებებში. პლუს მეტროებთან იქნება ეს 3-4 ჯგუფი, თოვლის ბაბუა და ჯამბაზები, სხვადასხვა მეტროსთან, 5 მეტრო სადგურთან იქნება, რომლებიც გაართობენ ბავშვებს, სურათებს გადაიღებენ, დაურიგებენ კამფეტებს, ბუშტებს და ასე შემდეგ. აი ეს ღონისძიება. და ასე საბალეტო წარმოდგენაც იგეგმება, თუ არ ვიცი, ამავე დღეს. ეს იქნება 29-ში. 29-ში იქნება საბალეტო წარმოდგენა, ნუ მაგაზე ქალბატონი ნინო თავად არანიაშვილი ესაუბრებათ, მე არ გავასწრებ ამ მოვლენებს, ჯობია ქალბატონი. და კინაღამ გამოგვრჩა ყინულის მოედანი, რომელსაც პატარები განსაკუთრებულად ელიან. ყინულის მოედანი 25 რიცხვში, რიყის პარკში, 2 საათიდან გაიხსნება და 1 თებერვლის ჩათვლით იქნება ნებისმიერი მსურველისთვის თავისუფალი დასწრება. და უკვე ძალიან ბევრი ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, რომ ახალ წელს შეხვდეს გარეთ, ქუჩაში და დაესწროს კონცერტს, სადაც მისთვის საყვარელი მომღერლები იღებენ მონაწილეობას. და თო მოგყვებით, რა გველოდება 31-ში? 31-ში გველოდება ძალიან საინტერესო რაღაც. გარკვეულწილად ეს ნეგა სამთავრობო ათარი რაღაც ექსპერიმენტული
კონცეფციაც ურევი ამ გალა კონცერტის სცენარში, ანუ მე ხარ იმდენ რომ ყველა დეტალი გამამხილო, რა თქმა უნდა. მაგრამ ის მანქანარე იქნება ეს ორ სიბტყეზე ვითარდება ჩვენი სცენარი. ერთი არის რო არის დროის მანქანა, რომელიც მოიცავს 1930 წლიდან დღევანდელ დღემდე, ანუ ამ 2014 წლამდე უკვე მუსიკის განვითარების ეტაპებს, ანუ ამ დეკადებს, რომელშიც ყველაზე ცნობილ ჰიტებს, აქ არა მარტო ჰიტებზე ელაპარაკარი, ვიზუალი, რა თქმა უნდა, ქორეოგრაფია, დადგმა, ყველაფერი, ყველაფერი ერთი ეპოქის გარშემო იტრიალებს. აი ძალიან, აი უკვე გამოიკვეთა ძალიან ბევრი საინტერესო კოლაბორაცია, რომ მეორე სიფტკა ჩვენი ის არის, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ სინთეზირება მოვახდინოთ არტისტების, რაც ნიშნავს, რომ თქვათ, აი ერთი ტრეკი გვაქვს თაობებისაც, არტისტებისაც, ჟანრებისაც, სტილისტიკისაც. საკმაოდ ბევრი მომღერალი იქნება სხვადასხვა ჟანრის. კოლაბორაცია უნდა გეხსენებინათ. ხო, აი მაგალითად შემიძლია გითხრათ, ესეც სინთეზი გვაქვს, ანუ ქავდონ ეკა მამალაძე, BR Fox-ი ჩვენი ნიუკამერების სიიდან, ალტერნატიული ნიუკამერების სიიდან და სამორი ბალდე. როგორც MC, ანუ ესეთი ვერ წარმოვიდგენია. ხო, აი ბევრი ესეთი სიურპრიზი გვაქვს ჩართული. რა, ასაკიდან ასაკის მიუხედავად. რაც თავარი შეიქმნება ახალი მუსიკალური პროდუქცია, რაც მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი შემსრულებლისთვის, მონაწილესთვის და მუსიკოსისთვის, ვინც ამ ღონისძიებას იღებს მონაწილეობას, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. 21-ში ექსპერიმენტი მაგარია. ახალი წელი საათები რჩება. რომას აძონდა მოვიდნენ ევროპის მოედანზე, რომ დაიკავონ ადგილი. კარგი, ასე ვთქვა. ასურვეს ნახევარზე დაიწყება კონცერტი და ალბათ კარგი ადგილების დაკავებისთვის, რა თქმა უნდა, ადრე უნდა იზრუნოს ყველამ, რომ მოვიდეს და დანიშნოს უკვე თქვენს ეთერში იღილავს მაყურებელი, ვინც იქ ვერ მოვა და ვერ მოახერხებს მოსვლას. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ყველას მინდა უსურო წარმატებები, ვინც არის მონაწილე, ორგანიზატორი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ის არის, რაც ყველას ძალიან გჭირდება. კარგი განწყობა და ამაზე ზრუნავთ თქვენ და მადლობა ამისთვის. მერიკო. მერიკო, ხი, მერიკო, აქ ხარ თქვენ? ქათამი რა შვება და ჩვენი ქათამი რო ზად არის, მოდი ეხა რისკს არ გავწევ და ამის ეხა გამოღებას არ შეუდგები, მაგრამ უკვე მზად არის. ხედავს კამერა? აი ნახეთ როგორ შეიბრაცა. მირი ახლა როგორ არ გამოიტანო. სასწაული სუნი და არომატი გამოდის იქიდან. შეხე? შენი რად გამოიყურები? სულ არ არის პიშეურაცყოფილი. მე სხვა ცურის ქილი თვალ აღწოვანებული ვარ შეუცვლია ესა ფორმა. ფორმა. კარგი, ის მზად არის, ასე რომ ეთერის მერე გველოდება აქ. გამოიღე. არა, ახლა ვერ გამოვიღებ, იმიტომ რომ ძალიან ცხელია და შესაბამისი ცხელი გვინდა ზუსტად, ანუ აი ხა. კარგი. ამით დასრულდა ჩვენ დღევანდელი გადაცემაც და ეს კვირაც, რომელიც იმედი გვაქვს ჩვენთან ერთად გაატარეთ ნაყოფიერად და ასეთივე უკმეთ დღებს გისურვებთ. შოშაბახავდე, დავატეს გისურვებთ, მილადობა სტუმრობისთვის.